Отар Фарцхаладзе стал Отаром Романовым. Русетма Отар Фарцхаладзе са императору Гуаримиса. Ткен Отар Романовис да цвахарт исев. Сакартолос экс-мтавари прокурори Отар Анзоревич Романови гахта. Гамоизия тависи песвеби да миагно тавис гварс. Ратом шеуцвалес гвари Фарцхаладзес. Русетчи имшчерлес Отар Фарцхаладзес самепо. Тели комиссия иго да даадасурес. Русетис джашушчобис гамо санкцирებული кацис мегобреби გვიმტკიცება, რომ ფარცხალაძემ რუსულ არქივებში იპოვა დოკუმენტი, რომ იმპერატორის შთამომავალია. კარგი ამბავია, ხო? იპოვა, დაკარგული. მიულოცავთ 18 ივნისი მოსკოვი, ოთარ რომანოვ ფარცხალაძის დაბადების დღე. სპეციალური მოწვევით სცენაზე რუსული ესტრადის ვარსკვლავები იდგნენ. მის დაბადების დღეზე რუსეთის სპეცსამსახურებიდან ხალხი იდგნენ. არ დადიან ახლა ისინი დაბადების დღეებში. ვინ ჩავიდა თბილისიდან ფარცხალაძის სანახავად და ივანუშკის მოსასმენად? ბიძინა ივანიშვილის ემისარი მოსკოვში, ბოლოს თაიგულით ხელში, კომუნისტი ზიუგანოვის 80 წლის იუბილეზე ნახეს. რუსეთის მოქალაქე მოღვაწეობს რუსეთში, აქვს თავის საქმე. მოსკოვში გადგმული ფესვებით და რუსული ფსბ-ს მისიით, რა როლი ექნება ამარჩევნებზე ფარცხალაძეს საქართველოში? უნდა საქართველოსთვის კეთილდღეობა. რუსეთთან მეგობრობა. ამ საღამოს ამეთერში კაცი, რომ ამ ქვეყნის მთავარი პროკურორი იყო და საიდუმლო ინფორმაციაზე მიუწვდებოდა ხელი, ნახეთ როგორ იქცა რუსული სისტემის ნაწილად. გამარჯვების ზეიმზე პოლიცია ახალგაზრდებს დასდევდა, ჩხრეკდნენ და ეძებდნენ, გინანათებდა სახეზე ლაზერს ირაკლი კობახიძეს. ამოალაგებინეს ეს ნივთები, ეს წრეში მოაქციეს და გასაქცევს არ უწოვებენ. ამ შეძახილებით გაბრაზებულ რეჟიმს მიწისქვეშა გადასასვლელში ჩაყავდა ახალგაზრდები, დაიძულებდა ეთქვათ, ვინ ყვიროდა და ვინ ანათებდა კობახიძეს მწვანე ლაზერს. ო, დაგეშილი პოლიცია ყველას ხელებში გვიყურებდნენ და ყველას რაღაცნაირად გამოწმებდნენ. წადი მოღალატე ქუჩაში შეკრებილმა 10000-მა ადამიანმა კობახიძეს ლაპარაკის საშუალება არ მისცა. გამარჯვების ზეიმი უეცრად საარჩევნო ეგზიტ პოლს დაემსგავსა, სადაც ნათლად ჩანდა, რომ ეს პარტია ხალხს ხელისუფლებაში აღარ უნდა. გომა, ეს ადამიანი ქართველი ხალხის გვერდით ყოფნას დიდი ხანია უკვე აღარ იმსახურებს. ამ ყველაფრის ფონზე კი ხელისუფლებას ხალხის ხმა ისევ არ ესმის. მაგრამ ჩვენ გაჩვენებთ სხვადასხვა წერტილში დამონტაჟებული კამერის ჩანაწერებს და თავად ნახეთ, რა ხდებოდა რეალურად თავისუფლებაზე. აქციის ჩაწერი ლიტაშებიდან ხალხის გათიშულ რეაქციებამდე, ვინაკეთებს კიდევ ამას მსოფლიოში? ჩაწერილი ტაშის პარტია, როგორიც არის პუტინი, როგორიც არის პუტინისტური რეჟიმი, ხელისუფლება, რომელსაც ხალხის პირისპირ დგომა არ შეუძლია. დღეს 8 საათზე თქვენ ფული ჩადეთ და თქვენთან ფული მოაქვს მახარობლეში. სპეცსამსახურების შეფის თევზის ბიზნესი. ფული თქვენ გადაიხადეთ, უბრალოდ მის სახელზეა გაფორმებული. რა მოხდა ამით? ჩუბინიძე ადასტურებს, რომ ხელოვნური ტბების ყიდვაში ფული თავად ჩადო, მაგრამ თანამშრომლის სახელზე გააფორმა. შეიძლება მასთან ვიყო ანგარიშვალდებული რაღაცის ხრივ, როგორც ბიზნეს პარტნიორი, მაგრამ თქვენთან რატო უნდა ვიყო? ვინ ამარაგებს ელიტურ რესტორნებს თევზეულით? აღმოჩენილია 7 ტბა და დიდი მეურნეობა, რომელიც პირველი პირების პირადი მცველების სახელზეა გაფორმებული. აი კამერები არის. თქვენი უფროსიც მხედავს აქრო ვარ ახლა? ხო. ხელისუფლებაში ყოფნის მე-12 წელს ივანიშვილის გუნდის მაღალჩინოსნების უკან სულ უფრო და უფრო მეტი ბიზნესი ჩნდება. ეს ბიზნესი, რომელმაც კორპუსი აშენა, თქვენია. გარკვეული პერიოდის განმავლობაში ჩემი შვილი მუშაობდა. 8 საათზე ნახეთ სისტემიდან გამოჟონილი ამბები. აღმოჩნდება თუ არა ანზორ ჩუბინიძე თბილისში მშენებარე კორპუსების უკანაც. რა როლი უნდა ქონდეს ანზორ ჩუბინიძეს? რამდენი გადაუხადათ? აბარ მოხსოვს ეს ბაბა. თან იცავენ პრემიერს, პრეზიდენტს, მინისტრებს, პარლამენტის თავმჯდომარეს და თან დიდი ბიზნესი მოქოქეს. მოდის თუ არა ეს ყველაფერი კანონთან წინააღმდეგობაში? ნახეთ ამ საღამოს და ამ ეთერში. თუ იტირებ გაგდებდეს აღარ ჟავტეროს იტერებ. ის ეცადე რომ ეს არ დამანახო შენ, რომ ვერ გიყურებ თვალებში მე.
გარდაცვლილმა სოსო ჯაჭვიანმა მოუგო სამინისტროს სასამართლო დავა. სოსო ჯაჭვიანმა წულუკიან სასამართლო სიკვდილის შემდეგ მოუგო. დაუმსახურებლად ტალახს გესვლიან, ნერვიულობდა ხოლმე ამაზე რა. ქართული ოცნების ვეტერანი წევრი, რომელსაც სიცოცხლე ბოლო თვეებში მისივე პარტიამ ჯოჯოხეთად უქცია, უდანაშაულო აღმოჩნდა. უნდოდათ რომ რეპუტაცია შეელახათ აიმ ხედრებინათ სპორტსმენები. სამინისტრო ჯაჭვიანს უჩიოდა მათ შორის ათილარის გამო. თანხარო ჩაიბიცხა, მაშინ ევროს კურსი იყო სხვა და როცა დაიხარჯა, მაშინ ევროს კურსი იყო სხვა. აგდებდნენ მისივე დაფუძნებული ფედერაციიდან. დღეს 8 საათზე კი ამ ეთერში ნახეთ, როგორ გაიშიფრა მთელი სქემა, რომელიც ჯაჭვიანის წინააღმდეგ მისივე პარტიამ შექმნა. სასამართლომ დაადასტურა, რომ ითხუებოდით და მართული იყო ეს ამბოხი. ხელს გვიშლით. პირველივე დღიდან ქართულ ოცნებაში და ბიძინა ივანიშვილის გვერდით. ჯაჭვიანის ნდობით აღჭურვილი პირი ხარ. მინდა გვატიშოთ. თქვენი არხისთვის დახურულია. შაბათის ეთერში ნახეთ, ივანიშვილს რომ აღარ სჭირდება, როგორ ანადგურებს მისივე გუნდის წევრებს, ხალხს, ვინც მას ყველა პოლიტიკურ ომში მიყვებოდა. ნაწყენი ვარ იმაზე, რომ არ მოისმინეს სიმართლე მაშინ. თქვენთვის მოსაყოლი იმდენი ამბავი დაგუგროვდა, რომ დღეს საღამოს 8 საათზე ეს გადაცემა არ უნდა გამოდოლოთ.